მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის ვისაუბრებ ისე თემაზე, რაზედაც არასოდეს არ მისაუბრია. ეს არის ცოლ შვილიან მამაკაცზე შეყვარება, ფიქრი. მასთან ურთიერთობაზე. ნახოთ, როგორ ხედავთ, ვისაც ვინც ხართ ანალოგიურ სიტუაციაში, ვისაც გიყვართ ცოლშვილიანი მამაკაცი და თქვენი მიზანი რა არის, შევეკითხოთ ტაროს, რამდენად არის თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში და ასე შემდეგ, შევეკითხოთ ამ ყველაფერზე. მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ რა იცით. აი, კლიმტის ტაროს ვკითხოთ ერთი თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. რას გრძნობთ? ნახოთ. რას გრძნობთ ამ მამაკაცის მიმართ, ცოლშვილიანი მამაკაცის მიმართ? თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები. აქ ჩანს ხმლების ექვსიანი. ეს არის სიტუაცია, როცა თავს ვერ აღწევს ადამიანი თავის ფიქრებს, თავის გრძნობებს. უნდა რომ გავიდეს საერთოდ ამ ურთიერთობიდან, მაგრამ ვერა, არ გამოსდის. ვერ ერევა თავის გრძნობებს. აბა, რატომ მოხდა ეს ყველაფერი? საიდან მოხდა ეს გრძნობა, რომ მოვიდა თქვენთან? მე მაინტერესებს ერთი შევეკითხოთ, აბა, იმ მამაკაცზე. იმ მამაკაცის გრძნობა თქვენს მიმართ რას ფიქრობს? საერთოდ თავიდან რას ფიქრობდა, რას გრძნობდა, რა განზრახვა ჰქონდა, როცა თქვენზე თქვენ დაგადგათ თვალი, აი ესე ვთქვათ, რა განზრახვა ჰქონდა, როცა თქვენ დაგადგათ თვალი? ვნახოთ კონკრეტულ მამაკაცს, როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს. ეს მამაკაცი არ არის ბედნიერი თავის ცოლთან და ეს არის. თავის ცოლთან ბედნიერი რომ არ არის, დაიწყო მერე ძებნა სხვა ქალებში ბედნიერების. აი ეს არის ბუნებრივი ამბავი. მას ყავს შვილი, შეიძლება შვილებიც და აქვს ნოსტალგია ბედნიერებაზე. არ აქვს ეს პირადი ბედნიერება, რასაც ქვია. შეიძლება იყვნენ ერთ ოჯახში, ძოლი, ქმარი, შვილები თავის ადგილზე, მაგრამ ამ კაცს ბედნიერება არ აქვს. და ბედნიერება იპოვა თქვენთან, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად არის ეს პიროვნება ოჯახის მიმტოვებელი თქვენი გულისთვის. ვნახოთ ერთი, ვკითხოთ თქვენი გულისთვის რამდენად არის ოჯახის მიმტოვებელი ეს კაცი, რამდენად გააკეთებს ამას. არის ამის გამკეთებელი? ვნახოთ ერთი, ოჯახის მიტოვების ალბათობა რამდენად არის აქ? ოჯახი მისთვის არის ძვირფასი, თუმცა ძნელია მისი ოჯახში ყოფნა. ნახეთ, ოჯახი მისთვის არის ძვირფასი, თუმცა რთულია მისი ოჯახში ყოფნა, იმიტომ რომ მეუღლესთან არ აქვს აი ეს მუხტი, ეს სიყვარული, ეს ურთიერთობა, რაც მას სჭირდება. აი ამოვიდა ესეთი კარტები, თქვენ ცხედავთ როგორი განწყობა ამ კარტებზე. მე არაფერ შუაში არ ვარ. ტარო იკითხება რებუსის პრინციპით. რასაც გვაჩვენებს, ისევ ვკითხულობთ. ოჯახი მისთვის არის ძვირფასი, მაგრამ თავს გრძნობს ძალიან დათრგუნულად, იმიტომ რომ ბედნიერება არ არის. რა ბედნიერებაც უნდა მას, აი ეს ბედნიერება ოჯახში მას არ აქვს. თუმცა პერსპექტივა აქვს ამ ადამიანს, რომ შეიქმნას ბედნიერება ამ ოჯახში, მაგრამ არა, ზურგი აქვს შექცეული, არც უნდა, არ უღირს თუ აი რაღაცა ესეთი, არ უნდა რა, მოკლედ აი ეს რაღაცა ბედნიერება, რასაც ეძებს. შეიძლება ეს იყოს ინტიმური ურთიერთობა, სექსი, რომელიც აღარ აქვს თავის ცოლთან, გაცივდა მთლიანად ცოლთან, მუხტი აღარ არის, მხოლოდ აკავშირებთ რაღაცა ესეთი ოჯახური საკითხები, შვილებზე, შვილების თემა, აი ამაზე საუბრობენ, და დანარჩენი ცოლქმრული ურთიერთობა უკვე აღარ არსებობს. ვნახოთ ერთი ამ მამაკაცისთვის თქვენ რამდენად ძვირფასი ხართ. ამ მამაკაცისთვის თქვენ რამდენად ძვირფასი ხართ. ესე იგი, ტარო იშლება ურთიერთობაზე, როცა ქალს უყვარს ცოლშვილიანი მამაკაცი, ასე ვთქვათ, დაოჯახებული მამაკაცი. ნახოთ.
მისი გრძნობები, აი ამ ცოლშვილიანი მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. Ცოლშვილიანი მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. Ნახეთ რა ამოვიდა. Ეს ადამიანი იმყოფება ილუზიებში. Ai დაფრინავს რა, როგორც პატარა ბიჭია ისე. Ბიჭი, რომელსაც ოჯახი არ ყავს და რაღაც აი ესეთი შეყვარებულობანას თამაშობს, ასე ვთქვათ. Ერთობა ამ შეყვარებულობაში და ამ შეყვარებას თუ მოყვება ინტიმური ურთიერთობაც, რაჯობია ამისთვის, ხო? Ამისთვის პირიქით ბედნიერად იგრძნობს თავს, იმიტომ რომ რა ბედნიერებაც არა აქვს ოჯახში, რა ბედნიერებასაც მოკლებულია ცოლიდან, იმას მიიღებს სხვისაგან. Ამ შემთხვევაში თქვენზე მაქვს საუბარი, ხო? თქვენგან მიიღებს. Მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა ამ პიროვნებისთვის თქვენ ხართ როგორც ობიექტი. Ობიექტი, რომ მან მიიღოს, ასე ვთქვათ, სიამოვნება, შემდეგ დაბრუნდეს თავის ბუდეში და ჰარმონიულად განაგრძოს ცხოვრება. ფაქტიურად თქვენ ასრულებთ მისი ცოლის ფუნქციას, რაც მისმა ცოლმა უნდა გააკეთოს, აკეთებთ თქვენ. Ან თქვენ, ან სხვა, ამას არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ვსაუბრობ ჩვენ ამ საკითხზე. Როცა ქალს უყვარს დაოჯახებული კაცი. Ну, ხშირ შემთხვევაში როგორ ხდება? Აი ამას აგიხსნით. Ხო, ამიტომ ქალმა არასოდეს არ უნდა შეიყვაროს დაოჯახებული მამაკაცი. Არასოდეს, იმიტომ რომ ჯერ ერთი შანსებია ძალიან დაბალი, რომ ამ მამაკაცმა მიატოვოს ოჯახი, იმიტომ რომ მამაკაცებს უჭირთ საერთოდ ოჯახის მიტოვება, თუ ძალიან აუტანელი ურთიერთობა არ ჩამოყალიბდა იმ ცოლთან. Თორე ისე არის და არის წლების მანძილზე. Ვნახოთ აბა მისი გაჩერება ოჯახში, მისი შენარჩუნება ოჯახში, მისი მდგომარეობა. Აი აქ არის და არის, მოკლედ ეს ადამიანი, ეს არის სუსტი ნებისყოფის ადამიანი, ეს არის რბილი ხასიათის ადამიანი, ეს არის ძალიან დამყოლი ხასიათის ადამიანი. Რომ შეიძლება ვიღაცა შეუყვარდეს, მე თქვენგან სხვაზე გადაერთოს, მე იმ სხვისაგან კიდევ სხვაზე გადაერთოს და მოკლედ აი ასე. გზნობების სფერო აქვს ასეთი, ნაიფერადოვანი. სხვა შორის მის ცოლს ეცოდინება ალბათ მისი ეს ხასიათი და აბა ვნახოთ ერთი მისი ცოლის რეაქცია. მისი ცოლის რეაქცია, მისი ქმრის საქციელზე. ნახოთ. ხშირ შემთხვევაში ასეთი ცოლები ეგუებიან ხოლმე ქმრების ხასიათს. იმიტომ რომ არ უნდა ქმრის დაკარგვა, ოჯახის შენარჩუნება უნდათ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ შვილები ყავთ და ასე. აბა ვნახოთ იმ ცოლის პოზიცია ასეთი ქმრის მიმართ. ცოლის პოზიცია, ოთხიანის მონეტები. ცოლის პოზიცია ზუსტად ასეთია, დამკვირვებელი. ეს არის ძალიან ჭკვიანი ქალის ტიპაჟი. აკვირდება თავის ქმარს და მან იცის, რომ წავა, წამოვა, გაივლის, გამოივლის და ის მაინც უკან დაბრუნდება. Და არც მუნებულია და თვითონაც არ აწუხებს, იცით, ამ ქალსაც არ აინტერესებს მაინც და მაინც ქალთან, ამ თავის ქმართან პირადი ურთიერთობა და ინტიმური ურთიერთობა ნამდვილად არ აინტერესებს. ყავს ქმარი, როგორც ასე ვთქვათ, შვილების გამზრდელი, შვილების მრჩენელი და მეტი სხვა ამ ქალს არაფერი არ უნდა. Ცოლი თავის ადგილზეა, ქმარი თავის ადგილზეა, ჰქვიათ ცოლი და ქმარი, მაგრამ როგორც ასეთი კავშირები, სიყვარული, რაღაცა ისა ესა, ასე ვთქვათ, ქიმია, მათ შორის აღარ არსებობს, ნოლი, ნოლია. Ნახოთ შემდეგ, ნახოთ როგორ გაგრძელდება ამ ცოლ-ქმრის ურთიერთობა მომავალში. ნახოთ, როგორ გაგრძელდება ამ ცოლ-ქმრის ურთიერთობა მომავალში, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ თქვენკენ გადმოიხაროს ეს ადამიანი ამ ცოლ-ქმრის ურთიერთობა მომავალში. Ამ ეტაპზე ჩანს ეს კაცი როგორც შეყვარებული, თამაშობს ამ გზნობებში, აი ესეთ უკმაყოფილოა თავისი პირადი საკითხებით. Ну, санам ახალგაზრდა, უკმაყოფილოა, მაგრამ მერე და მერე ასაკში როშევა, აი ესე ვნებებით ჩაცხრება, შეეგუება ასეთ ცხოვრებას და როიტყვიან ფარხმალს დაყრის და შეეგუება, მოკლედ იმ ოჯახს, იმ სიტუაციას, რაშიც იმყოფება.
Abam nagop tventan dakavshirebit rasapirebs. Tventan dakavshirebit rasapirebs. Modit sanam am shekitvas shevekitkhebi. Oshodzen daros vkitkhav am mamakatse. Am mamakatsis mentaluri mdgomareoba, misi azrovneba, misi psikhika gadamivarda erti tsali arkani da amoviqeb ekhlave. Amovida eseti arkani nakhet. Ფიქრში მყოფი ადამიანი, მწუხარება, მწუხარება, დამწუხრებულია, შეწუხებულია, არ ყავს გვერდზე პარტნიორი ქალი, უწევს ზებნა აქეთ-იქით, თქვენი ვარიანტიც არაკმაყოფილებს, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ კმაყოფილი ასეთი ურთიერთობის, ასე რომ არაწყობს თქვენთან ურთიერთობა ამ ხრივ. Apoi n-a fost erti ampirovnebis, ampirovnebis da, misicolis ertat opra mama valce. Ძალიან, nu s-a numit Adamiani, ci da, cuas moegeba, da, abcendeba, da, cuiandeba, Ძალიან iset nabijevstgavs, Ძალიან inda uhedavs, patara baușevit, șirdeba mas. Ასე ვთქვათ, მეგობრობა, მოსაუბრემ სმენელი. Სხვათაშორის სამყაროს უყვარს თავისებურად ეს ადამიანი. Იმიტომ რომ გაჭირების ჟამს დგას მის გვერდით. მოკლედ ეს ადამიანი ვერ არის თავისუფალი. Რო უნდა თავისუფლად იყოს, არ არის ის თავისუფლება, მაინც და მაინც არ აქვს. Ai ხო თითქოს დაუშვათ თავისუფლები ვართ, ხო? Თითქოს თავისუფლები ვართ, დავდივართ, ისე მივდივართ, მოვდივართ ქუჩაში, მაგრამ რასაც ქვია თავისუფლება, ხო? Ai ადამიანს დაუშვათ უნდა რაღაცის გაკეთება და ვიღაცის გამო, რაღაცის გამო ამას ვერ აკეთებს. Ეს აღარ არის უკვე თავისუფალი ადამიანი. Ვიღაცას რო ვუწევთ ჩვენ ანგარიშო, იმან რამე არ თქვას, ამას გული არ ეტკინოს, ამას არ ეწყინოს, იმას არ ეწყინოს. Ეს უკვე აღარ არის თავისუფლება. Ai acțiuns, ai eseti adamiani, espirovneba, romelic angaris ucevs, vigac, vigaceps, romguli, aretkinot. Da, akidan gaum dinari, agararis tavis upali. Dar agagasa kviria romisi ganzhobac asetia. Amadamian șeuclia tavis itchovreba uproc, vianurat, armartos, mizalim beus sauprob, amadamian zimbros ucevs, kvenzeunav sauprob. Moglet, eho mai interesept kveni situația. Tkveni sulieri mdgomareoba, ras pikrobt. Tkveni sulieri mdgomareoba, vnahot. Aha, tkven atsnobirebt, tkven titul nabij, tkven tchovrebas, svatashoris mis saksils atski grznobt, icit. Da, mindobili khapt ragatsnairat tchovrebas, rogorc ikneba, ikneba i ragatsnairat. Tkven gavt grznoba mis mimart. Იქნება, იქნება, არ იქნება და არ იქნება, ნუ რა გავაკეთო, ეუბნებით საკუთარ თავს და გენატრებად აი ეს ურთიერთობა მასთან. Ეს არის მიუწვდომელი ხილი, ასე ვთქვათ, რომელსაც თქვენ ოცნებობთ. Ეს ადამიანი არ არის თავისუფალი, ამ ადამიანს ყავს ოჯახი, შვილები, ცოლი და მისი პასუხისმგებლობა ამ ოჯახის მიმართ არის დიდი. Ასე რომ თქვენი, როგორც ასეთი, თქვენი ქმარი, ეს პიროვნება არ და ვერ გახდება. Არ სურს მას, რომ მიატოვოს თავისი ოჯახი თქვენს გამო. Ნახოთ ერთი მოკლედ შევეკითხოთ თქვენი მომავალი და დავასრულოთ ასეთნაირად. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. Ალბათ რამდენი ქალბატონი ანალოგიურ სიტუაციაში და ფიქრობენ, რომ როგორც ჩემზე საუბრობს. Modit vnahot, tkveni perspektiva, samomalo perspektiva vnahot, rogor chans tkveni momavali. Tkveni momavali. Nu chanhart ak ragatsa periodi, rogor kvertkhebis dedopali, sakutar tavshi dartsmnebuli, da ragatsa eset sasiqvarulo tavgadasavlebshi, sasiqvarulo tavgadasavlebshi. Gabumuli, ასე ვთქვათ. Da, ოჯახება ჩანს თქვენი საბოლოოდ.
ეს ძალიან კარგი, მაგრამ არა ამ პიროვნებაზე, არამედ უკვე მომავალზე ვსაუბრობთ. Ნახეთ, აქ ჩანს ტუზის მონეტები, სხვათაშორის მატერიალურათაც გიმართლებთ და თქვენი დაოჯახებაც ჩანს ათიანის თასები. Ეს არის ყველანაირი კმაყოფილება თქვენი. Აი ასე, ჩემო კარგებო, წინავს პირდაპირ ისეთი არგანი ამოვიდა. Აი ესე. Მოკლედ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Minda gisurot jamtheloba, bedinereba, kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.